Დედაქალაქში გამართულ საპროტესტო აქციას აფასებენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და დემოკრატიის ინსტიტუტში შეცდომებზე საუბრობენ, რაც ორი დღის განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან იქნა დაშვებული. დეტალებით გულნარ ელებსაია ჩაგვერთვება. Диах Георги, арасамтовробების ნაწილი მიიჩნევს, რომ გახარიას ბოდიში პირდაპირ ნიშნავს პოლიციის მიერ შესაძლო გადაცდომის აღიარებას. დემოკრატიის ინსტიტუტში ამბობენ, რომ სახელმწიფომ მოსალოდნელი რისკები სათანადოდ ვერ შეაფასა. არჩილ ხახუტაიშვილს კითხვები აქვს ძალის გამოყენების ფორმასთან დაკავშირებით. Მე ვფიქრობ, ეს იყო სრულიად ახალი тренди да мидгома зогадат სახელმწიფო დამოკიდებულების акцииса და ზოგადად ძალიან ისეთი პროტესტის გამოხატველი ადამიანების მიმართ მithumetes ეს ხო მე ვფიქრობ ბოდიში ნიშნავს აღიარებას. Итхва მიჩნდება ერთი, თუკი ეს იყოს спецоперация იმ холод იმ 8 ადამიანის დაკავების თვის, ბუნებრივია ეს კითხვა დღემდე ლეგიტიმურია, რადგან ნუ თვარცდები 7 გარეთ აიყვანეს და холод ერთი ხამის კლუბში, მაშინ რა უნდათ იმ ხამის კლუბებში. Თუკი შესაძლო წარმოადგენს შესაძლებლის დამატებით ინფორმაცია სად შეიძლება წარმოადგენს და მე არა მაქვს ჯერ რომ გარდა იმ ასე ვთქვათ ნარკო მოვაჭრებისა სხვა რაღაცას ეძებდნენ ან ვიღაცას იმ კლუბებში, ნუ შესაძლოა შეიძლება მერე ვიმსჯელოთ უკვე ასე ვთქვათ ამ ოპერაციის დასაბუთებულობაზე. Სახელმწიფოს მხრიდან დაგვიანებულ რეაგირებაზე საუბრობენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში. მახლას ჭკადუა მინისტრის ბოდიშს საკმარისად არ მიიჩნევს და ამბობს, რომ მომხდარი დროულად და სათანადოდ უნდა იქნეს გამოძიებული. Сахмцбус реагиრება იყო საკმაოდ დაგვიანებული, იმიტომ რომ ის რა ჩვენ გუში ვიხილეთ, შეიძლება და მომხდარიყო გუშინ წინაც. Сами რა მინისტრის ბოდიში დაპირება რომ ყველა შესაძლო დამნაშავე იქნება დასჯილი და დაპირება მეორე იმის შესახებ რომ კანონ პროექტი და ზოგადად კონცეფცია ნარკოტიკების მოხმარების санкციების ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით იქნება გადახედილი თეთრი ხმაურის მოძრაობასთან. Ეს სამი რამ ჩვენ შეგვეძლო მოგესმინა გუშინ წინაც, ისე რომ არ დაძაბულიყო ვითარება ისე როგორც დაიძაბა გუში. Ღამის კლუბებში ჩატარებული სპეცოპერაციის ფორმასა და მეთოდზე აქვს კითხვები საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაშიც. აქ აცხადებენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ დრომდე ვერ გასცა დასაბუთებული პასუხი, რით იყო გამოწვეული ღამის კლუბებში სპეცდანიშნულების რაზმის შესვლა. Ჩვენთვის დღემდე პასუხი გაუცემელი ჩნდება შეკითხვა მის თაობაზე, თუ რატომ გახდა აუცილებელი მსგავსი ტიპის საპოლიციო ღონისძიების განხორციელება, რატომ იყო გადაუდებელი, ანუ აი ამ ფორმით და ამ მეთოდით განხორციელებული საპოლიციო ღონისძიება. Შეკითხვები მიუხედავად იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა რამდენჯერმე განმარტება, ამ შეკითხვაზე პასუხი არ გაცემულა, მაშინ როდესაც აი ამ მასშტაბის საპოლიციო ღონისძიება დაიგეგმა, ჩვენ მაინც ვერ მივიღეთ შეკითხვა, რატომ იყო ამ ტიპის ჩარევა გადაუდებელი გადაუდებელი და რაც მთავარია დასაბუთებულიც. Габедул, თუმცა დაგვიანებულ ნაბიჯად აფასებენ მინისტრის აქციაზე მისვლის ფაქტს დემოკრატიის სკოლაში. Თამარ მამეიშვილი მიესალმება აქციის ორგანიზების ფორმას და მნიშვნელოვანს უწოდებს ახალგაზრდების მიერ პროტესტის გამოხატვას. Ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ახალგაზრდებმა გამოხატეს პროტესტი ისეთ უკანონო ძალადობრივ ქმედებაზე, რასაც ადგილი ქონდა პარასკევს საღამოს, ხო, შეჭრა ძალადობრივად შეჭრას ღამის კლუბებზე. Ამაზე პროტესტი იყო ძალიან ჯანსაღი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, როგორც თუნდაც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლისთვის, როგორც ერთი მოქალაქისთვის, რომ ახალგაზრდებმა ამ გულწრფელმა ადამიანებმა ძალიან გულწრფელი არაპოლიტიკურად ანგაჟირებული პროტესტის მუხტი შექმნეს. Შეგახსენებთ, რომ 12 მაისს ღამის საათებში დედაქალაქში რამდენიმე ღამის კლუბში ჩხრეკის მოტივით სპეცდანიშნულების რაზმი შევიდა. Არსებული ინფორმაციით დაკავებულია 8 ნარკორეალიზატორი. სასამართლომ დაკავებულებს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეუფარდა. ეს გულნარა ლებსაია იყო.